ბედნიერი ვარ, რომ მაქვს საშუალება საგუნდო მუსიკაში აჟღერებული გალაქტიონი მოვასმენინო საზოგადოებას. ეს საღამო იქნება გამორჩეული იმ თვალსაზრისით, რომ ჩემთან ერთად იქნება აფხაზეთის კაპელა, მურმან ჯინორია წაიკითხავს გალაქტიონს, ჩვენ ვიმღერებთ ჩემს მიერ დაწერილ ნაწარმოებებს გალაქტიონის ლექსებზე. მადლობელი ვარ, რომ ჩვენს ქვეყანას ყავდა გალაქტიონი, რომ ყავს მურმან ჯინორია, საოცარი სულიერი სამყარო აქვს. განსაკუთრებული სინამდვილით ასახავს, განიცდის და ცხოვრობს ყოველ სიტყვაში მთელ ამ სულიერ სამყაროში, სადაც გალაქტიონმა იმოგზაურა და დაგვიტოვა მურმან ჯინორია იმისთვის, რომ სიტყვა და სათქმელი რაც ჰქონდა გალაქტიონს, ჩვენც გავიგოთ ის. ბედნიერი ვარ, რომ არსებობს სიტყვის აკადემია, ადამიანები, რომლებმაც აბსოლუტურად განსხვავებული დამოკიდებულება, განსხვავებული სიტყვა შემოიტანეს დღევანდელ რეალობაში, ეს ადამიანები აძლევენ საზოგადოებას იმ საშუალებას, რომ კიდევ ერთხელ მოისმინონ ის გენიალური, საოცრად დიდი ადამიანები, რომლებმაც ჩვენი სამშობლოსთვის უზარმაზარი მსხვერპლი გაიღეს.